ბინაგებს პასუხს გასხვისებულ ტერიტორიებზე, რომელზე წლების განმავლობაში არც ერთი პროექტი არ განხორციელებულა და რომელიც არც თუ ისე ცოტაა. რატომ ვერ იბრუნებს სახელმწიფო მსგავს პრობლემურ მიწებს, როგორ უნდა მოიქცეს მთავრობა ტერიტორიის გასხვისებისას და რა პირობა უნდა ჩაიდოს ხელშეკრულებაში? გაყინული ტერიტორიები და მესამე სექტორის რეკომენდაციები დიანა თურმანიძის რეპორტაჟში. Პირობა არ შეასრულა, დაჯარიმდა, ვადები და არღვია ხელშეკრულება შეუწყდა. Ეს ბრალდებები იმ კომპანიების მისამართით ჩნდება, რომლებმაც პროექტები ვერ განახორციელეს. მიზეზები განსხვავებულია, ზოგიერთი პროექტის ჩავარდნა წინა ხელისუფლების ბიზნეს ინტერესებს უკავშირდება, ზოგიც კომპანიების უპასუხისმგებლობას. ვინაგებს პასუხს გასხვისებულ ტერიტორიებზე, რომელზე წლების განმავლობაში არც ერთი პროექტი არ განხორციელებულა, რატომ ვერ იბრუნებს სახელმწიფო მსგავს პრობლემურ მიწებს? კარგად დააკვირდნენ იმ ხელშეკრულებებს და აუქციონის ვაჭრობის პირობებს, არცა დარწერია. მათ პერიოდში ხდებოდა ეს ზუსტად და მათ პერიოდში ხდებოდა მსგავსი ხელშეკრულებების არაერთის გაფორმება, სადაც ვადა არ არის მითითებული. არჩილ ხაბაძის განმარტებით, პრობლემებს ამძიმებს კაბალური ხელშეკრულებები, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება ინვესტორებს უფორმებდა. ხელშეკრულებებში ხშირად არც ვადები იყო დაკონკრეტებული და არც გეგმა გრაფიკა. გადავაწყდით ისეთ პროექტებს და ხელშეკრულებებს, სადაც ელემენტარულად ვადები არ იყო მითითებული, ან ვადები იყო საბოლოო მითითებული და მაგალითად არ იყო გეგმა გრაფიკი წარმოდგენილი, თუ რა ამ პერიოდისათვის რა სამუშაოები უნდა ჩაეტარებინა. უბრალო მონიტორინგის საშუალება არ ჰქონდა. როგორ უნდა მოიქცეს მთავრობა ტერიტორიის გასხვისებისას და რა პირობა უნდა ჩაიდოს ხელშეკრულებაში? საკითხზე საკუთარი მოსაზრებები აქვს მესამე სექტორს. მალხაშ ჭკადუა თვლის, რომ მყარი ბერკეტის შექმნა საკანონმდებლო დონეზე უნდა განისაზღვროს. ბიზნესის საქმიანობა ზოგადად გარკვეულ რისკებთან არის დაკავშირებული, არავინ არმისგან დაზღვეული არ არის. იმისთვის, რომ სახელმწიფოს კუთვნილი ქონება, რომელიც გარკვეული პირობები და გარკვეული თანხით გადაეცა კომპანიას, ისევ ჰაერში არ გამოიკიდოს, როგორც ეს არაერთ შემთხვევაში მოხდა, უნდა ჩაიდოს კონკრეტული პირობები ამ ქონების უკან დაბრუნებასთან დაკავშირებით ან ისეთი პირკასამტეხლოს დაწესებასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფოს უღირდეს ისევ და ისევ იმ ქონების დატოვება კომპანიისთვის, ოღონდაც ეს პროექტი დასრულდეს. ეგრეთ წოდებული ყაზახური ინვესტიცია, ტერიტორია ჩოლოქის ხიდთან, ბარბარეს ეკლესიის მიმდებარე სკვერი, ბაბილონ თაუერი. ეს შეჩერებული ან განუხორციელებელი საინვესტიციო პროექტების ნაწილია. რამდენი პრობლემური ტერიტორიის დაბრუნება შეძლო და რა მექანიზმით? აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს განმარტების გაკეთება არ სურს.